საიდუმლო აზიურ მარკეტში გაიხსნა საიდუმლო აზიური კაფე. წამოდით ერთად ვნახოთ რა დაგვხდება შიგნით. ეს არის ახალი საიდუმლო კაფე აზიურ მარკეტში, სადაც დავაგემოებთ საიდუმლო bubble tea-ს. მოდით დავაგემოებთ და ვნახოთ რა გემოებია. თან ვუთხარი რომ ყველაზე გემრიელი გამიგეთონ. ბოლოს კი ფასზე გაგიჟდებით. აუცილებლად bubble tea გასინჯვამდე კარგად აანჯღიეთ. ესეც ავანჯღრიოთ. მოდით ჩავარჩხოთ საწრუფი, მაგაში პროფესიონალი ვარ. აბა ვნახოთ. დავკლათ მეორეც. ეს არის სლაში. ოღონდ ძალიან გემრიელია. მარწუყის ხო, მარწუყის რძე არის გამოყენებული. ესე იგი, bubble tea არის გაკეთებული ძალიან გემრიელი ჩაისგან. ყველაზე მეტად რაც მომეწონა, რომ თვითონ რძე და ჩაი არ არის ტკბილი და სიტკბო აძლევს უგემრიელესი ტაპიოკას ბურთულებს. მაგაზე ხო საერთოდ, ესეც მეგონა bubble tea და რეალურად აღმოჩნდა სლაში, ოღონდ რძიანი მარწვის რძისგან გაკეთებული სლაში. ვისაც გინდათ გასინჯოთ ნამდვილი საიდუმლო აზიური bubble tea და სასმელები, უნდა ესტუმროთ საიდუმლო აზიურ მარკეტს და სულ რაღაც ათლარად გასინჯოთ უგემრიელეს სასმელებს.